Ну, ვითხოვთ, რომ დაგვეფანონ ელემენტარულად მოგცენ პირობები მისი, რომ ვითხოვოთ. მე ავტონომა ბიზინა მოაწესრიგეს, ყველა ფერი იყო ასე. სახურავი წინ გაიკეთა. ბიზინა სახურავი ბიზინასი. გოში ანუ ესე საკუთრების დამადასტურებელი დოკუმენტი პლუს ადგილობრივი ხელისუფლების შუამდგომლობა, ოფიციალური შუამდგომლობა, დანარჩენი არანაირი პრობლემა არ არის, გაზის ქურები, გამათობლები, მილები. Da, sva, tehnicul, moscovilul, vei vedea ce e guaps, sakmare si raudem, dar atunci magat, iar avem atasasia bonit, dar ce e? Așa că zic eu și prieten, cu elasi guaps. Și asul deba, ai țările, mi-e bine, am nimic greșit, dar scot, mă să fac. Care țările mă gândesc? Care țările mă gândesc? Gamar Jobat. Bat on imal hazla bat job zande bit. Bat on imal hazme, infotri jurnalist Ivar. Dar tu ani n-a huamindă, dar sa ce e zile barom gnahot? Ჩვენთან არ არის პრობლემა, ჩვენ მოვიდეთ.